Saudau Brunda Madridis, Germania, America și de Africa și îndec spectacle cala batum și dai de gmba. Sacartul și oțea gustos, legendarul flamenco smățăcoa e Joaquin Cortes și Chamodis. Istau este teatralul de asta în tot odzdar ta gustos, patum is piața zeț armat genez gamartos. Tura e gmba, grandiozul concert este atunci, se scoală parina hatuca, Nino Hubotu este reportașii. Muzica sreul is ovelat erdelit crțnops. Scena ze Karish Khali misi taubrudam khoevi show-s datgmistanave chndeba. Mas flamenkos mepes ezaxian legendaruli motsekave Joaquin Cortesi sul male, sakartveloshi grandiozuli tsarmodgenit chamova. Poșuri წარმომავლობის ესპანელი მოცეკვავე 4 წლიანი პაუზის შემდეგ ისევ საქართველოს ეწვევა. Ამჯერად ლეგენდარულ მოცეკვავეს ბათუმის პიაცა უმასპინძლებს. 16 მუსიკოსთან და ინსტრუმენტალურ ჯგუფთან ერთად ის მაყურებლის წინაშე განახლებული წარმოდგენით წარსდგება. Ეგრეთ წოდებული, როგორ გითხრათ, მისი საიუბილეო თარიღიც იქნება 20 წელიწადი მსოფლიო სცენაზე. Ძალიან ნერვიულობთ, იმიტომ რომ ძალიან რთულია განსახორციელებლად გალე, რომელიც ნიშნავს ბოშურ ენაზე ბოშას. Კოსტიუმების ავტორი გახლავთ ჯორჯიო არმანი. Batumში პირველად ვიმყოფები, აღფრთოვანებული ვარ ამ ქალაქის სილამაზით. Შესანიშნავი გარემოა დარწმუნებული ვარ, რომ არაჩვეულებრივი წარმოდგენა იქნება. ქართულ მხარესთან ტექნიკური დეტალები უკვე შევათანხმეთ. Შედევრები 6 ყველაზე ცნობილი სასცენო სპექტაკლიდან 21 აგვისტოს ბათუმის პიაცაზე ფლამენკოს მეფის ცეცხლოვანი ცეკვის ალში ქართველი მაყურებელიც გაეხვევა.